Dylan, she does it. Dylan, she does it, Anna. Magu Selma, but Ines Argilas had professional dresses to use. But Talia Coverly, who could be Argimizes, yet sequestris Arsanishnaut, Magram Storat Huala, Arenishnebo, Cialura, sequestris Sotre, or Gorutteva, and the Sakatello. Mogis Almebit, Dias or Atarnish Netros, that's Ra April, some Sopli Arnish Nelsequis Artashoris address, that's Rulech, Levelli, Osakartolo, or Marcher Tebulio, I am dressed as Ausdar as Ema. Amitom Theatris at the Kinos Universitechi, Chuen Hutis List in Davar set, Studentori Choreographuli Festivalit, Erpsicore. Romelchitz, the Titonco's Theatris at the University Student Evarian Chartulevi, as what as Wami Martulevi, Rogurts Choreographuli, as a management is. Მიმართულებით კინოფაკულტეტიდან და მრავალი სხვა. Ფესტივალი მიზნად ისახავს სხვადასხვა ქორეოგრაფიული კოლექტივების მონაწილეობას, საუნივერსიტეტო ქორეოგრაფიული კოლექტივების და მისი მიზანი არის აი ასახოს სტუდენტური ცხოვრება მისი სხვადასხვა ასპექტებით. Ეს ჩვენი წლევანდელი ფესტივალი რამოდენიმე ღონისძიებას მოიცავს. Პირველი ეს არის ფოტოგამოფენა, თქვენ ჩემს უკან იხილავთ ფოტოგამოფენა, რომელიც ფოტოკონკურსის სახით ჩატარდა. Ჩვენივე უნივერსიტეტის სტუდენტების ფოტო გამოფენა ეს გადაიღეს და ფესტივალის მსვლელობის დროს გამოვლინდება საუკეთესო ფოტო ნამუშევარი, რომელიც ფესტივალის დასრულებისთანავე დაჯილდოვდება. Მეორე ღონისძიება, რომელიც ამ ფესტივალის ფარგლებშია, ეს არის სამეცნიერო კონფერენცია. Ჩვენი წლევანდელი ფესტივალი აქცენტირებულია არა მხოლოდ საკონცერტო შესრულებაზე ან ვორკშოპზე, არამედ უშუალოდ ახალი ქორეოგრაფიული გამოცემის პრეზენტაციაზე და სამეცნიერო კონფერენციაზე გამოვლენ სამივე საფეხურის სტუდენტები, ეს არის საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო. Ასევე კონფერენციაში მონაწილეობას ღებულობენ ქორეოგრაფიული მიმართულების პედაგოგებიც. Რაც შეეხება ჩვენ წლევანდელი ფორუმ ფესტივალის ბოლო ღონისძიებას, ეს არის მასტერკლასი მაესტრო მორისთან ერთად. Და რაც ძალიან დიდი სიხარული იყო, თვითონ მასტერკლასის თვითონ თემატიკას ირჩევენ თავად სტუდენტები და სხვადასხვა წელს მე მინდა გითხრათ, რომ უნივერსიტეტში არის მხოლოდ ქართული ცეკვის დამდგმელი სპეციალობის მიმართულება. Მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ ფესტივალის ფარგლებში ჩვენ სხვადასხვა ცეკვის სახეობებიც გავაშუქოთ და თანამედროვე ცეკვა, კლასიკური, წლევანდელი იქნება სამეჯლისო ცეკვის ვორკშოპი და მიმედია, რომ საინტერესოდ ჩაივლის. რა თქმა უნდა.